გამარჯობა, ეთერშია სტუდია ვაშინგტონი, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ამერიკის დედაქალაქიდან დღეს მე, მარიამ უგრეხელიძე, ვიმუშავებ გიყვებით ამერიკასა და მსოფლიოში მიმდინარე მნიშვნელოვანი ახალი ამბების შესახებ. ერთი თვის წინ ამერიკის შეერთებულ შტატებში ხელისუფლება შეიცვალა. დემოკრატი ჯო ბაიდენი თავის ადმინისტრაციასთან ერთად ქვეყანას ბევრ ცვლილებას პირდება, მათ შორის საგარეო პოლიტიკის მიმართულებითაც. თუმცა ექნება თუ არა ამერიკას სამხრეთ კავკასიის რეგიონისადმი ცალკე ჩამოყალიბებული პოლიტიკა ჯერ უცნობია. ვაშინგტონში ექსპერტები ამბობენ, რომ ბოლო რამდენიმე ადმინისტრაციას ასეთი მიდგომა სამხრეთ კავკასიისადმი არ ჰქონია და მას სულ რომელიმე დიდი მოთამაშისადმი არსებული პოლიტიკის დამატებად განიხილავდნენ. ტრამპის ადმინისტრაციამ სპეციფიკური სტრატეგიული დოკუმენტი შეიმუშავა ცენტრალური აზიის რეგიონისთვის, თუმცა ასეთი დოკუმენტი არ გვინახავს სამხრეთ კავკასიის შემთხვევაში. რამდენადაც მე ვიცი, ყველაზე ახლოს, რაც კი სტრატეგიის მსგავსად შეიძლება აღვიქვათ, იყო პოლიტიკური განცხადებები სხვადასხვა თანამდებობის პირების მხრიდან, რომლებიც ძალიან იშვიათად ფოკუსირდებოდნენ სამხრეთ კავკასიაზე, როგორც რეგიონზე. ჯო ბაიდენი საქართველოს კარგად იცნობს. ის ქვეყანაში ორჯერ იყო ვიზიტით, როგორც სენატის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე 2008 წლის აგვისტოს ომის დროს, ხოლო 2009 წელს როგორც ამერიკის ვიცე-პრეზიდენტი. მაშინ მისი ნათქვამი „მე თქვენ არასდროს მიგატოვებთ საქართველოში ისევ ახსოვთ“, ასევე კარგად იცნობს ქვეყანას ენტონი ბლინკენი. ამერიკის ახალი სახელმწიფო მდივანი ქვეყნის ნომერ პირველი დიპლომატი წლებია საქართველოს თემაზე მუშაობს და ხშირად ამბობს, რომ საქართველოს ნატოში გაწევრიანების მომხრეა. ის ბაიდენი და მისი საგარეო ურთიერთობებზე მომუშავე გუნდი საქართველოს და ზოგადად სამხრეთ კავკასიის რეგიონს იცნობენ, ექსპერტებს დადებით ფაქტორად მიაჩნიათ. ბაიდენის საგარეო საქმეთა ურთიერთობების გუნდი, ისევე როგორც თავად პრეზიდენტი ბაიდენი, ნამდვილად არ არიან უცხოები სამხრეთ კავკასიისთვის და ვფიქრობ, ეს კარგი ახალი ამბავი უნდა იყოს. მათი გამოცდილება ცდება მხოლოდ ობამას ადმინისტრაციის დროს მუშაობას. პრეზიდენტის შემთხვევაში კი ეს რა თქმა უნდა მოიცავს სენატში მუშაობის წლებსა და საქართველოში ორჯერ ვიზიტს, ისევე როგორც აქტიურ ჩართულობას რეგიონში არსებულ გამოწვევებში. თუმცა სფეროს ექსპერტები შიშობენ, რომ რამდენიმე ფაქტორის გამო სამხრეთ კავკასია ამერიკის პრიორიტეტებში ჯერ ვერ მოხვდება. მთავარი გამოწვევა, რომელიც სამხრეთ კავკასიისთვის არსებობს, არის შეკითხვა, სად მოხვდება ის ამერიკის გასაკეთებელ საქმეებს შორის. იმ ყველაფრის გათვალისწინებით, რასთან გამკლავებაც ახალ ადმინისტრაციას მოუწევს. ეკონომიკა, კლიმატი, კოვიდი, ჩინეთი, რუსეთი, შიშობ, რომ სამხრეთ კავკასია სიის თავში არ იქნება. Not the top of that list. Ms. Baldwin. ამერიკა არასდროს ყოფილა პოლიტიკურად ისე დაყოფილი, როგორც ახლა, ამბობს პიუს ბოლო კვლევა. სფეროს ექსპერტები თვლიან, რომ ბაიდენის ადმინისტრაცია პირველი წლის განმავლობაში სწორედ ქვეყნის გაერთიანებას და კორონავირუსთან ბრძოლას დაუთმობს. ამის შემდეგ კი სხვა თემების დროც დადგება, თუმცა სამხრეთ კავკასიამდე რიგში ჩინეთი, რუსეთი და სხვა დიდი რეგიონული მოთამაშეები არიან. ხიარული და ხმაურიანი ახალი ორლეანი, მსოფლიოს ჯაზის მეკა, განსაკუთრებით პოპულარულია თებერვალში, მარდი გრას აღლუმის პერიოდში. დიმე მარხვის დაწყების წინ, ეგრეთ წოდებული სუყე სამშაბათისთვის, სამხრეთის ცხელი ქალაქის ქუჩები მთლიანად იჟღინთება საკარნავალო კოსტიუმების ფერებით და ჯაზის ჰანგებით. მაგრამ წელს ამერიკის ამ ერთ-ერთი ყველაზე მხიარული, ხმაურიანი და ხალხმრავალი ქალაქის ქუჩებში უჩვეულო სიჩუმე იდგა. პანდემიის გამო ახალ ორლეანში მარდიგრა გაუქმდა. თუმცა ქალაქის მოსახლეობამ ფარხმალი არ დაყარა და დღესასწაულის სხვა გაცილებით უსაფრთხოდ მოწყობის მეთოდი მოიფიქრა. Well, yes, we are trying to be festive and celebrate Mardi Gras. სტილობს საფესტივალო განწყობა შევინარჩუნოთ. მარდი გრას ახალი უნიკალური და უსაფრთხო გზით ვზეიმობთ. წელს ვეღარ ნახავთ ქუჩებში ხმაურიან აღლუმებს და მოკაზმულ საკარნავალო მანქანებს, მაგრამ ახალი ორლეანელები მტკიცე და შემოქმედებითი ხასიათით გამოირჩევიან. მათ ახლა მანქანების ნაცვლად დეკორაციებით საკუთარი სახლები მორთეს.
მართალია ახალ ორლეანში ჩასვლის მსურველებისთვის სასტუმროები, რესტორნები და ბარები გახსნილია, მაგრამ სასმელის გარეთ გატანა და ქუჩაში მთელი ღამეზეიმი აღარ შეიძლება, რაც ქალაქისთვის დამახასიათებელი ერთ-ერთი უნიკალური რეალობა იყო. ორლეანი მთელ ამერიკაში ერთ-ერთი ლიდერია COVID-19-ის გართულებების და სიკვდილობის პროცენტული მონაცემებით. აქ დაავადების წამყვანი რისკფაქტორების მონაცემებიც ძალიან მაღალია. მოსახლეობის თითქმის 40% აქვს მაღალი წნევა და ჭარბი წონა, 15% კი დიაბეტი. ქალაქის მერიამ დღესასწაულების გაუქმების გადაწყვეტილებაც ამიტომ მიიღო და ტურისტების იმედგაცრუებას არ მორიდებია. ახლა აქ დიდი თუ პატარა ქუჩა მაინც მორთულია. ზოგი დეკორაცია ხელნაკეთია, ზოგი კი პროფესიონალმა დიზაინერმა და ხელოვანმა შეასრულა. სახლების ნაწილი თემატურადაა გაფორმებული, ნაწილი კი უბრალოდ ლამაზად მორთეს და გაანათეს. ახალ ორლეანში წელს მართალია 1,000,000 ტურისტი ვერ ჩავიდა და ქალაქმა 9 მილიარდამდე დოლარის ზარალი ნახა, მაგრამ ადგილობრივები მაინც ოპტიმისტურად არიან განწყობილები და შემოდგომის ჯაზ ფესტივალებისთვის მზადებაც უკვე დაწყებულია. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენ უყურებთ სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ჩვენი გადაცემების ნახვა და სხვა საინტერესო სიახლეებისთვის თვალყურის დევნება შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე www.amerikishma.com. აუცილებლად შემოგვიერთდით ჩვენი Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზეც. მე მარია მუგრეხელიძე ვარ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.